მოგესალმებით მეგობრებო, საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად ყველა პირდაპირ ეთერშია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზაქარია ფალიაშვილის მუზეუმში, სადაც იმართება პოეზიის საღამო და მე მქვდა პატივი წილად წამეკითხა ბატონ გურამ გოცირიძის ლექსი. ბატონი გურამის ლექსები სულ სხვა თემა არის, სულ სხვა მწვერვალია, სულ სხვა სიღრმე აქვს მის ლექსებს და ახლა უკვე სხვანაირში მოგვიწევს გადაჯდომა. მე და მოგესალმებით დიდი სიყვარულით ვეგენერატორებს. დიდი ხანია გიწოდებენ სულის ინჟინერს. დაკარგა ის სიტყვა ძნელი როგორ პიკირებს, კიდეც პიკირებ, კიდეც ფრენდა, კიდეც რუნუნებ, ღმერთო, სამშობლო მიცოცხლეო, ამას დუდი. სიყვარულის ზით განათება მიკროკოსმოსი, ფილოსოფოს თასაყვარელი ეს განმარტება, ადამიანის მკვლევარები და პოეტები, გადაქცეულა შემეცნების კოსმონავტი. ანატორე ლასუც, დათმის ჯილ სოფელს წვიადი აკრავს, გაშფოთებს ჭოტის კივილი ქალავ, დააკლდამებში სოფელის ნაცვლად სიკვდილი კოცნი შენს მზისფერ დალას. ღამეხევებში აცილებს მთვარეს და ყორნისფერად თუნდება მთაში. აქ ანატოლის ციცაბო ბილიკს ნალებადი კრავს სიკვდილის რაში. გადაიარეს ქარებმა ველი, თებზე ნისლების კალო გალეწეს. ქალავს წორფერის ალერს ჩვეულო, სიკვდილს რომ უთბობ ამცივ სარეცებს. აქ ღამღამობით ამოდის ქარი, დუმარ აკლდამებს საკმეველს უკნევს. გადაქცეულ ხარ თვალის დობილად ჯვარდაწერილი სიკვდილთან უკვე, ზისანატორთან ჟამბით უნდო, წვიმებს მირჩხავის ბებერი ყვავი, ადიდებული არგუნი შფოთავს, გაღმა სოფელში ასკილი ყვავის. დავასახელებ ამ ბავშვებისას, იმიტომ რომ იმსახურებენ ისინი შემდეგ წარს და თამამ აღიარებას. ესენი არიან მარიამ ნაკაშიძე, რომელიც მეცამე საჯარო მოსწავლეებს მარიამს მოუსმენთ ჩვენ აუცილებლად, თამუნა ნავერიანი პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე და ლიზი დვალიშვილი ასევე პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე. ჩემი სამშობლოა, ვიცის ეს დათომი. ზოგად ინტელექტში ასე ბევრი სიმპტომი. მისი საბერწამი თვითონ ბაღდათია. დიდი სიყვარულის წმინდა ნაკადია. ჩემი სამშობლოა ბაში, იანეთი. ბაში გადასულმა რა ვთქვა მის მეტი. ჩემი მზიანეთი, ბაჯი, ბროწელა, კბეთა აპანდა და ჩქარი ხოტევდა. ხალხი აქაური ნაღდი ჩაუქია. მათი ქართველობა ძალზე წყალუხვია. ზემოთ სოფლისაკენ გზამრომა უხვია. ტაძარ ზეცისაკენ ფრთები აუხვია. ჩემი სამშობლო თვითონ ბაგრატია. მისი საფასური ჩვენ რავლაბადია. გიორგობაა და თანაც შაბათია. ზოგჯერ პოეზია თეთრენავადია. რაჭა ამბოლაოს სამადგა უხვია. თანაც იმჯურებულს ბწკალი აუხვია. მისი სიამაყე ხომ ესვენახია ხოლო საფიცარი თვითონ გელათია. დიდ პატარა ერთად არის ორი ომი. საში ვარსკოტრებულს ქვია ორიონი. თუკი დიდი ბრძოლა არის მარათონი, ჩვენი ცხოვრების წესს ქვია ბარაკონი. ჩემი სამშობლოა დიდი მზიანეთი, თუმცა ღამითსა ზოგჯერ ყიაყეთი. ჩემი სამშობლოა გაგრა, თიანეთი, კახეთ-აფხაზეთის შუა მთიანეთი. ფასი ამაყე პატრიოტის კაცობის ქონის, დამფასებელის პოეზიის რიტმის და გონის, გალა სიმაღლე, სიმაღლეა გენიოს წორის, თამამად რომ დგას ყველა დროის პოეტთა შორის. მისი გმირობ გამაკაფხაზეც, ხას გაუსწორებს ლადოს ლეჩხუმ, რადგან სამშობლო მათი ერთია, ზიზნათები და ბარძი ფეშხუმ, სხივებს პირად აღმოცის კრებს, სიანთით ქცეოც ქვია ის, კოლხეთის ბარდი ედელვაისი, ან ერიმე და ქუთაისი. მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერთ ჩვენი არხი. საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად YouTube-ზე და Facebook-ზე.